Ჩვენ გამოვიყენეთ სატელიტური ფოტოების სერია, რომელიც ომამდე და ომის შემდეგ დროინდელ რეგიონს ასახავს. ცხინვალის რეგიონის 16 სოფელი არის დღეისათვის გადამწვარი, აბსოლუტურად გადამწვარი და მიწასთან გასწორებული. ზუსტად ეს გვინდოდა დოკუმენტურად გვეჩვენებინა იმ ადამიანებისათვის, რომლებსაც აინტერესებს საქართველოს შესახებ გაიგონ სიახლეები და მოდიან ეროვნულ მუზეუმში. გავერთიანდით აი ამ ორგანიზაციის კოალიცია სამართლიანობისთვის ეგიდის ქვეშ. Absolutorat სხვადასხვა ქალაქებში მცხოვრები და შეიძლება სხვადასხვა ქვეყნებში მცხოვრები სპეციალისტები. Და ნაბიჯ-ნაბიჯ გავაკეთეთ აღნუსხვა ყველა იმ ქართული სოფლების, რომლებიც დანგრეული იქნა უკვე ცეცხლის შეწყვეტის შემდეგ.